მათ ხო მინიმუმ მგონია რომ არ ესმით საკრებულოს ფუნქცია და მოვალეობა მათ ცხადია შეეძლოთ და ერეგისტრირებინათ ჩვენი პეტიცია მათ აუცილებლად უნდა განეხილათ ეს პეტიცია და საკითხი უნდა დაეყენებინათ შემდგომ განათლების სამინისტროსთან და არ ვიცი თუ ვერ გაწუდებოდნენ სახლების რეაბილიტაციის და არ ვიცი ელემენტარული გამაგრების საკითხს მაინც ფინანსურად დაეყენებინათ მაგალითად რეგიონული განვითარების სამინისტროსთან ეს ამბავი მათ აუცილებლად უნდა განეხილათ დაერეგისტრირებინათ ეს პეტიცია მაგრამ მოიქცნენ ისე როგორც მოიქცნენ მივიღეთ პეტიციის დარეგისტრირებაზე უარი და მიზეზი არის განმარტებული რომ სკოლის რეაბილიტაცია არ განეკუთვნება ჩვენს უფლებამოსილებებს ეს ერთი და მეორე აბსოლუტურად უგულებელყოფილია აქ მაცხოვრებელი ადამიანების შესახებ მოთხოვნა სადაც ჩვენ ვითხოვდით რომ ეს სახლები ამ სახლების რეაბილიტაცია მოხდეს ასევე ჩვენ გვეწერა რომ თუ დავუშვათ ფინანსურად ვერ გაწუდებოდა ამას ადგილობრივი მუნიციპალიტეტი და ვიცით ჩვენ ხომ ნინოწმინდის მუნიციპალიტეტის მწირი ბიუჯეტის შესახებ საკითხი დაეყენებინა შესაბამის ცენტრალურ უწყებებთან და ორგანოებთან ან ემუშავათ დონორებთან მოკლედ ამ საკითხზე რომ ემსჯელათ და განეხილათ ეს იყო ჩვენი მიზანი